Saakashvilma moaxerxa da chveni samvdoloebats daupirispira ertmanets dapirispireba eklesiashi da ughalavad mimdinareobs chven eklesias gamantavisuprebt qvelanairi zetsolisagan da nebismieri politikuri tsnexisagan da pirobas gadzlebt rom khelisupreba arasodes chaereva eklesiis sakmeebshi ganatsxada koalitsiis liderma batumshi gamosvisas ra roli aks eklesias tsinasarchevno bdzolashi da tsdilobs tu ara khelisupreba samvdoloebaze zetsolas tavar kitkhvas gadatsemis meore natsilshi zaza shatirishvili upasukhebs manemde ki batumis aktsiisa da Și omis incidente și să rep Irakli Cecovani gadețe mașim tavari chitua. Tavar kitkva Irakli Cecovani pasxobs batno Irakli sagamshidobis. Sagamshidobis mevsalmebit khens maqorobas. Modit davitsqot saubari Batumshi gamartuli aktsit. Pirol rikshi ramdanat kmaqopilia koalitsia im raudenobit ra raudenobis adamianebits gamovidnen Batumshi. Svadasva informatsia vrtseldeba tsifris shesakheb. Me vitqodi imas rom ak kmaqopileba raudenobashi ar aris ra kmaqopileba imashi aris da martvas prtsqinvale aktsia iqo romozes chven realurad davinakhet tu ra განაცხადი გააკეთა აჯარის მოსახლეობამ და რა განაცხადს გააკეთებს ის ოქტომბრის არჩევნებში და ეს დასრულდება ჩვენი გამარჯვებით. რატომ რაოდენობას არ აქვს მნიშვნელობა, რადგან ეს არის გარკვეულ კავშირში იმ რაოდენობასთან, ვინც თქვენი მხარდამჭერი იქნება ყოველ საარჩევნო ყოფა. მე სპეკულირებას არ დავიწყებ რაოდენობებით და კონკრეტული ციფრების დასახელებით. ყველა ციფრებს არ ვკითხოთ. ყველა აქციის დროს მე მიმაჩნია შიდა ქართშიც, გურიაშიც, ქვემო ქართშიც. Ცხეთამთიანეთშიც ყველგან იყო ის ხალხი და ის ადამიანები, რომლებიც მოვიდნენ იმ აქციაზე, გამოხატეს ჩვენი მხარდაჭერა და ეს ამ აქციიდან წავიდნენ ძალიან დადებითად, პოზიტიურად დამხტულები და მათ იციან რა არჩევენ და როგორი არჩევენ უნდა გააკეთონ 1 ოქტომბერს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ის, რომ ბათუმის აქციაზე რეალურად ხალხის ნაკადის ძალიან დიდი მოზღვაობა იყო, მიუხედავად იმისა, რომ ამით მხელი არ შეგვიწყო, მაგრამ ეს ადამიანები ბოლომდე იდნენ, ბოლომდე მოისმინეს ჩვენი გზავნილები და ბოლომდე დაგვიჭირეს მხარი და დარწმუნებული ვართ, რომ ეს გარდაიქცევა ჩვენს ხარდაჭერაში და გამარჯვებაში. ვინ არიან ეს ადამიანები, ვინც ესწრებოდნენ ბათუმში თქვენს აქციას? ხშირად, როდესაც პრეზიდენტი დადის შეხვედრებზე მოსახლეობასთან, მას ადანაშაულებენ იმაში, რომ ავტობუსებით ერთი და იგივე ადამიანები გადაყავთ ერთი შეხვედრიდან მეორეზე. Როგორ ხდება ქართული ოცნების შემთხვევაში? Მაგალითად, ბათუმის აქციას ზე იყვნენ თუ არა წარმოდგენილი თბილისიდან წასული ადამიანები? თუ უმეტესწილად იყო აჭარის მოსახლეობა? Მე გეტყვით, ჩვენ აქციებს როდესაც გვეგმავთ, ჩვენ ვიღებთ აქციის ჩასატარებელ ადგილად რეგიონალურ ცენტრებს, რეგიონალურ ადმინისტრაციულ ცენტრებს. მაგრამ აქციისთვის მზადება იწყება ბევრად უფრო ადრე. ჩვენ აქციისთვის მზადებით ერთი კვირით, 8 დღით ადრე, როდესაც ჩვენი აქტივისტები, ჩვენი მხარდამჭერები, პოლიტიკოსები გადიან თითოეულ რაიონში, რომელიც ეკუთვნის რეგიონს და პრაქტიკულად ყველა სოფელში შედიან და შედიან ამ სოფელში რამდენჯერმე. შეაქვთ ჩვენი საინფორმაციო ლიტერატურა, აცნობენ მათ თუ როდის ჩატარდება ეს შეხვედრა, რა იქნება ამ შეხვედრაზე საუბარი და ეს შეხვედრებიც პრაქტიკულად ეს ერთის მხრივ ქმნის ზუსტად იმ განწყობას, რომ ეს ადამიანები მოდიან ამ შეხვედრაზე. ბათუმში იყვნენ წარმოდგენილი აჭარის ყველა რაიონიდან სხვადასხვა, იმიტომ რომ სხვადასხვა რაოდენობის მოსახლეობა, რა თქმა უნდა, ხშირად არის, როდესაც მეზობელი რაიონიდან ჩამოდის ხალხი, იმიტომ რომ ინტერესი იმდენად დიდია, მე რამდენიმე ადამიანი შემირჩევია, რომელიც ყოველთვის მოდის ამ აქციაზე, მაგრამ ის მოდის თავისით, აქ ჩვენ მისი, ასე ვთქვათ, გადაადგილების და ასე ვთქვათ, სპეციალურად გადახვანაში ჩვენ ამდულად არ ვიღებთ მონაწილეობას, მაგრამ მე ვიცი, რომ ადამიანები ელიან ამ ღონისძიებებს, როგორც მნიშვნელოვან მოვლენას, მნიშვნელოვან ღონისძიებას და ცდილობენ თავიანთი ხარდაჭერა ყველგან დააფიქსირონ. მაგრამ ჩვენ, რაც ვიცი და რაც შემიძლია გითხრათ, რაშიც უშუალოდაა ჩართული, ჩვენ ვმუშაობთ აბსოლუტურად ყველა რაიონის მოსახლესთან თითოეულ რეგიონში და ის ადამიანები ჩამოდიან და იმ ადამიანებს მიაქვთ ის ინფორმაცია, რაც მე საკუთარ საახლობლოში, საკუთარ სამეგობლოში და სამეზობლოში უნდა გავავრცელო. თქვენი აზრით, რიდგან სხვავდებოდა ბათუმის აქცია სხვა წინა აქციებისგან, რადგან კეთდებოდა განაცხადი, რომ ეს აქცია უნდა ყოფილიყო განსაკუთრებული? მე მგონი, რომ ყველა აქცია თავისთავად არის განსაკუთრებული და ეს არ ამბობ ამას მხოლოდ იმისთვის, რომ რაღაცნაირად რიტორიკულად გამომივიდეს. აბსოლუტურად ყველა აქციას ახსნას თავისი ემოციური დატვირთვა. მე არ შემიძლია შევადარო ერთმანეთს გორის აქცია და ბათუმის აქცია.
ძალიან ემოციური აქცია იყო ერთიც და მეორეც. გორში გამომსვლელებიც ძალიან ემოციური იყვნენ, თემები რომელსაც ჩვენ შევხედეთ, იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც თითოეულ ჩვენ მოქალაქეს აწუხებს. ბათუმშიც ანალოგიურად ბათუმელებმა საკუთარ პრობლემატიკაზე, საკუთარ პრობლემებზე ისაუბრეს და განსხვავებულობა ზუსტად ამაში მდგომარეობს. ჩვენ არ მეორდებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმეორებთ ჩვენ გზავნილებს და ვეუბნებით ჩვენს თანამოქალაქეებს თუ რას ვაპირებთ გავაკეთოთ არჩევნების გამარჯვების შემდეგ, მაგრამ თითოეულ აქციაზე არსებობს აბსოლუტურად განსხვავებული ემოციური მუხტი, რომელსაც თვითონ ჩვენი თანამოქალაქეები და ჩვენი მხარდამჭერები ქმნიან იმ დღეს, იმ კონკრეტულ დღეს. Რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის ის, რომ ბათუმის აქცია ყოფილიყო წარმატებული, რადგან ყოველთვის ცნობილია, რომ ბათუმი მართველი პარტიისთვის, ხელისუფლებისთვის და პირადად პრეზიდენტისთვის არის განსაკუთრებული ქალაქი, სადაც ის განსაკუთრებულ რესურსებს და მუდმივად სხვადასხვა აქცენტებს აკეთებს, მაგალითად ის, რომ ის არის ნიცაზე და კანზე უკეთესი და ასე შემდეგ. განსაკუთრებულად ეპყრობა ამ ქალაქს. რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ ბათუმს უფრო მეტი ყურადღება დაერთმო ვიდრე სხვა ქალაქს სამ თანამედროვე საქართველოში, მაგრამ გეტყვით იმას, რომ ჩვენთვის ნათელია, რომ მიუხედავად ყველაფრისა, დღეს ნათელია, რომ თითოეული რეგიონის მოსახლეს ნათლად აქვს დანახული, რომ ამ ხელისუფლებამ დრო მოჭამა. მაქსიმუმი, რაც მათ შეეძლოთ გაეკეთებინათ და ან გაეფუჭებინათ, მათ ეს გააკეთეს. მათი წასვლის დროა. ჩვენთვის არ არსებობს ისეთი რეგიონები, რომელ რეგიონებში ჩვენ მიგვაჩნია, რომ აქციას ვერ ჩავატარებთ. და ქართულმა ოცნებამ ნათლად დაამტკიცა, რომ ქართული ოცნება არ არის ის პოლიტიკური ძალა, რომელიც კონცენტრირებულია მხოლოდ თბილისში. ან კონცენტრირებული იქნება გორში, ან ბათუმში. ეს აქციები იქნება ყველგან, იმიტომ რომ ჩვენი მხარდაჭერა პრაქტიკულად თელ საქართველოსია გადაშლილი. ჩვენ გვექნება აქციები ზუგდიდში, იქნება აქცია სექტემბერში. ყველგან, ყველა იმ რეგიონში, რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ ხელისუფლებისთვის წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ძლიერ პოზიციებს, ნამდვილად ესე არ არის. დღეს ამ ხელისუფლებას ჩვენი მოთანამოქალაქეების მხარდაჭერა არ გააჩნიათ. ეს მხარდაჭერა გვაქვს ჩვენ. ზუსტად ეს გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვთქვათ, რომ ნებისმიერი აქცია, რომელსაც ჩვენ ჩავატარებ და დავპატიჟებთ ჩვენ თანამოაზრეებს, ეს აქცია შედგება. რა თქმა უნდა, ბათუმის აქციასაც ჰქონდა მნიშვნელობა. ეს ავტონომიური რესპუბლიკის ცენტრია და ეს ყველაფერი, ის რაც მოხდა და ის განწყობა და ის სიხალასე და ის ხალისი, რაც იქ ტრიალებდა მიუხედავად წვიმისა, ეს იყო რაღაც ფანტასტიკური, რომელიც ყველამ ერთად შევიგზენით, ორგანიზატორებმაც, სტუმრებმაც და გამომსვლელებმაც და ბადონმა ბიძინებმაც. აქცია არ არის თვითმიზანი კოალიციისთვის, ხო? აქცია ტარდება იმისთვის, რომ გაიზარდოს თქვენი მომხრების რიცხვი, ხო, მასია? თუ გაქვთ ინფორმაცია იმის შესახებ, რა ხდება იმ ქალაქებში, იმ რეგიონებში თქვენი აქციის შემდეგ? მე გეტყვით იმას, რომ აი, როდესაც გითხარით, რომ ვიდრე აქცია ჩატარდება, ჩვენ ვატარმოებთ სააგიტაციო სამუშაოებს, ეს ადამიანები, რომლებიც მოდიან აქციაზე, რომ მოვიყვანოთ იმისათვის, უკვე ჩვენს მიერ რომ გადიან, ესენი ხდებიან ჩვენი აგიტატორები, რომელსაც გააქვთ ის გზავნილები, რა გზავნილებითაც ჩვენ თავაზობთ. ყველას იმხრობთ ეს სწრაფად? არა, მე გეტყვით იმას, რომ ის ადამიანი, რომელიც მოდის იმ ღონისძიებაზე, პირველი არის ჩვენი მხარდაჭერი და მას შეგნებულია და მას სჭირდება დამატებითი ინფორმაცია, მეორე მას ძალიან აინტერესებს და სურს მიიღოს ეს ინფორმაცია და ეს ადამიანი უკვე განწყობილია იმისათვის, რომ ეგ ინფორმაცია გააქცეოს. ეს ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანია, ვინაიდან თქვენ კარგად გესმის და საქართველოს ყველას კარგად გესმის, ჩვენი წვდომა საინფორმაციო საშუალებების მიმართ ძალიან მწირია. ჩვენი მიზანია ის, რომ ყველამ დაინახოს საქართველოსშიც, საქართველოს ფარგლებს გარეთ და ყველა ადამიანმა ნახოს, რომ ჩვენ ვართ ბევრნი, ვისაც უნდა დაგთვალოს. მაგრამ ჩვენი მიზანი დათვლა არ არის. ჩვენი მიზანი არის იმის დემონსტრირება, რომ ჩვენ ყველგან ძგევართ, ჩვენ ყველგან გვყავს მხარდამჭერები. საერთოდ რა სიტყვით თვითონ აჭარაში საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობაზე, თუ არ ჩავთვლით ბეშუმის ინციდენტს, ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ და მოგვიანებით, როგორ რამდენ მშვიდად მიმდინარეობს ეს კამპანია? მე ვიტყოდი თვითონ თუ დააკვირდებით საინფორმაციო ველს, რომელიც ახლდა იგივე შიდა ქართლის აქციას გორში და ის რაც ახლდა აჭარის აქციას, ეს განსხვავებული იყო. შედარებით უფრო მეტი სირთულით გამოირჩეოდა შიდა ქართლი, მაგრამ მე მგონია, რომ ჩვენ სწორად მოვერგეთ ამ სიტუაციას, ამ ვითარებას და ეს ერთი მხრივ ეს სიტუაციები და ვითარებები განპირობებულია არა ბუნებრივი გარემოებებით, არამედ ეს არის ხელისუფლების პირდაპირი მცდელობა პროვოცირებისა, რაც აჭარაშიც იყო. მათ მიეცათ უფრო მეტი შესაძლებლობა გორში, აჭარაში უფრო ნაკლები, დარწმუნებული ვარ, სხვა რეგიონებშიც იქნება ანალოგიური მცდელობები, მაგრამ ეს ადამიანები, ვინც ამას ჩადიან, ესენი არიან რეალურად საბიუჯეტო ორგანიზაციების თანამშრომლები, რაც ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს და რაც თავარია, უმეტესწილად ესენი არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურების თანამშრომლები, არიან ადმინისტრაცია, ადგილობრივი ადმინისტრაციების და მუნიციპალიტეტის თანამშრომლები. ეს არ არის ის ადამიანები და ის ხალხი, ვინც იქ ქმნის ამით. ეს ადამიანები არიან, რომელიც გარდაბეშუმისა სხვაგანაც ჰქონდათ ამ ადამიანებთან სადმე შეხება? მე გეტყვით, რომ ჩვენ არა, მე გეტყვით, რომ
polemica, ძალიან ხშირად აჭარაში პოლემიკა ხშირად არის, აჭარაშიც და სხვა რეგიონშიც. Პოლემიკა ხშირად, ჩვენ პოლემიკას არ გაუბივართ. Ჩვენ პოლემიკა, ჩვენთვის პოლემიკა პრობლემას არ წარმოადგენს, ჩვენთვის ასთა გაცვლა, ეს არავითარ პრობლემას არ ჩამოთ. Პრობლემა ის არის, რომ ადამიანები თავიდანვე მოდის და დავალებით მოდის, რომ შეხვედრა ჩაშალოს. Ჩაშალოს ინფორმით, რომ იძახოს, იყვიროს, ან გააკეთოს ისეთი რამ, რომელსაც თვითონ წარმოადგენა არ აქვს და ელემენტარულად დაავალეს, რომ გააკეთოს, გააკეთოს. Ara ce e beșums? Naționalul Modrobi, Armat Gilebi, a câteva taviant interpretația, zima asta dacă au șebit, rați mohta beșum și tumța tavar șechit, hoas am incident, dacă au șebit, tu nu pasuhe, ți-a reclam bloc și am de gadă ce mi-aș reclamistru. Tavar kit hoas, irakli cecovani pasuhe, spad noi rekli beșum, tan dacă au șebit, Naționalul Modrobi, Eurobi, Erzot Mihail Maciaurian Maganat, Hada, Dres, am bobendrom, beșum și cartuli odsneba, stil obdarom, Naționalul Modrobi, partea organizată, vestu și eșa la heli. Ramuh, ta sinam duleș. Merget cu tetragaces, 8 augustus, Ajarashi, Ugoe Beurit Elia, Hidremanam Sairtu, Diaste, Bebda, Naționalul Modrobi, Agenis Nebeșuam, Tavar, Sari, Sari, Globri, Vesa Sauli, Sadat, ადამიანები იკრიბებიან და ზეიმობენ შუამთობას. Ვერც მიხეილ სააკაშვილი, ვერც მიხეილ მაჭავარიანი და ვერც ერთი ხელისუფლება ვერ შეძლებს იმას, რომ საერთო სახალხო დღესასწაულები, საეკლესიო დღესასწაულები და ნებისმიერი სხვადასხვა საული აქციოს პარტიულ ღონისძიებად. Აი ზუსტად დამოკიდებულება, აი ესეთი დამოკიდებულება არის პრობლემა. Თუმცა დღესასწაულზე ხო შეიძლება რომ მოაწყო ადამიანმა პარტიული ღონისძიება, პარტიის წარმომადგენელი. Მაგრამ ეს ღონისძიება სადაც ტარდებოდა, ეს შუამთობა, ეს ყოველთვის ტარდებოდა და ჩვენ მივდიოდით ამ ღონისძიებაზე დასაწრება და არა იმაზე რომ მისულიყავით და დავსწრებოდით ბატონი მიხეილის ღონისძიებას. Მე რა ამბობ რას? Ზუსტად ეს არის პრობლემა ბატონი მიხეილ მაჭავარიანის და ზოგადად ხელისუფლების მიხეილ სააკაშვილის მისათავეში რომ მათ ზღვარი დაკარგეს ხელისუფლებასა და საერთოდ ზოგადად სახელმწიფო შორის. მათ ჩათვალეს რომ თვითონ არიან სახელმწიფო. ნამდვილად ეგრე არ არის. ამიტომაც იმაზე საუბარი რომ ან ბეშუმობა, ან ლაქერნობა, ან ნებისმიერი სხვა დღესასწაული რომელიც შეიძლება ჩვენმა თანამოქალაქეებმა აღნიშნოს სხვადასხვა რეგიონში, გახდეს ნაციონალური, ეს არის აბსურდული, იმიტომ რომ ეს ვერ გახდება, ეს არის ეროვნული, ეს არის ჩვენი და ნებისმიერ ჩვენ თანამოქალაქე შეუძლია თავისუფლად გამოხატოს და თავისუფლად იზეიმოს. თუმცა ბეშუმში ჯერ ავიდა საქართველოს პრეზიდენტი, შემდეგ ავიდა კოალიციის ლიდერი. ამან ხომ არ შექმნა შთაბეჭდილება რომ იყო თქვენი მხრიდან სწორედ სიტუაციის გარდა. Არა, შთაბეჭდილებებს რა უქნის ბატონ მიხეილ მაჭავარიანს, მე ამაზე ალბათ არგუმენტირებას ვერ გავაგრძელებ, მაგრამ ფაქტი ის არის რომ ჩვენ მივდიოდით იმ დღესასწაულზე დასაწრებად, რომელიც ბევრი წლის განმავლობაში ტარდებოდა და ჩვენ ვისწრებით სხვადასხვა საულებსაც ასულვართ სვანეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მაგრამ პრობლემა იმას შორის, რასაც ვერ ხედავს ბატონ მიხეილ მაჭავარიანი, ის არის ის რომ ის ადამიანები, რომლებსაც მას დაყავს ფეხდახფეხდა მოგვაყოლებს და შეიძლება ცდილობს ხოლმე რა თითქოს და თავისი მონდომებით ჩაგუშალონ ღონისძიებები, ეს მას გონია რომ ანალოგიური მცდელობა ქონდა სხვასაც. ესე არ არის. ქართული ოცნება მიყვება თავის დაგეგმულ კურს. შეხვედრების თვალსაზრისითაც, საარჩევნო კამპანიის თვალსაზრისითაც. ნაციონალური მოძრაობა შეიძლება ფეხი აგვიბოს. მაშინ რეალურად რა მოგვიყევით? Არაფერი რეალ. როგორ შეიქმნა ეს ვითარება, რაც ჩვენ უკვე კადრებში ვნახეთ? Არა, არაფერი, უბრალოდ ეს ელემენტარულად ის ადამიანები, რომლებიც ყველაზე მეტად აქტიურობდნენ, კვლავ და კვლავ ეს ადამიანები არიან, ვინც წარმოადგენენ ხელისუფლებას, სახელმწიფო უწყებებს და საბიუჯეტო ორგანიზაციებს. და მათ ეუბნებიან და აძლევენ დავალებებს, რომ ესე მოიქცნენ. იქ თუ ნახეთ თქვენ კადრებში იყო ადგილობრივი მოსახლე, რომელიც უბრალოდ არ იცოდა რა ექნა. ხალხს ეუბნებოდა, სტუმარი მოვიდაო და სტუმარს ესე ეპრობითო. Ну, ეს წარმოუდგენელია. მივედით, ჩვენ ჩვეულებრივად მათთან ერთად მინდა დააკონტენტზე ეს დღესასწაული. Არც მიშა სააკაშვილის ღონისძიებაზე მისულა ქართული ოცნების წარმომადგენლები და არც ნებისმიერი სხვა პოლიტიკური პარტიის დაწესებულ ღონისძიებას. Ინციდენტის შემდეგ ზოგიერთ საინფორმაციო სააგენტოზე გავრცელდა ინფორმაცია, თითქოს ნაციონალური მოძრაობის მომხრეებმა გაიხადეს მათი მაისურები და ჩაიცვეს ქართული ოცნების შესაბამება, ეს სიმართლეს თუ არ გაქვთ ინფორმაცია იმ შესახებ? Მე ამბობდი შემდეგ ეს არც და არც არავის დაუდასტურებია, არც არავის უარყოფს. Ამ კონკრეტული დეტალის შესახებ არ ვიცი სიმართლე გითხრათ, მაგრამ მე გეტყვით ის რაღაცას, რომ ეს მაისურები, რომელიც ქართულ ჩვენ წამოვიწყეთ და ჩვენი კამპანიის ნაწილი გახდით და პრაქტიკულად ეს ჩვენი ბრენდია, არის ძალიან დიდი ინტერესის საფუძველი ჩვენი თანამოქალაქეების მთელი ქვეყნის მასშტაბით, იმიტომ რომ ხშირად ნახავთ თქვენ შეხვედრებზე, როდესაც ადამიანები მოდიან ჩვეულებრივ დასასმელს ჩასმულები და როდესაც საჩუქრად გადასცემთ მათ მაისურს, ეს ჯერჯერობით არ აუგძალია ჩვენთვის ნაციონალურ მოძრაობას მათი დრაკონული კანონებით. Ისინი ადგილზე ხდიან ამ მაისურებს და იცმევენ და
Valeri Meladets nahet kartuli otsnebis mens. Ki, zalyan beur adamians nakhavdi da me praktikulad dartmonebuli varo chveni tanamokhlakiobis umravlesoba kartuli otsnebis maisurit ikneba shemosili artvenebis shemde. Peshumis incidenttan dakavshebit koalitsia mimarta uqebata shoris komisias. Tu gaqt uqe raime gamokhmaureba an imedi tu gaqt imis rom gamogekhmaurebian amastan dakavshebit. Imedi და თვალსაზრისით მე ვთვლი რომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველა არსებული საშუალება რაც კი გაგოჩნია მიუხედავად იმისა რომ ჯერა და ამს თუ არა ის რომ შედეგს მოიტანს მაგრამ როგორც მინიმუმ იმისათვის რომ მომახდინოთ ინფორმირება როგორც აქ თბილისში ასევე საერთაშორისო თანამეგობრობის მე ვთვლი რომ ეს საჭირო ინსტრუმენტია და ჩვენ ამ ინსტრუმენტის გამოყენებას გავაგრძელებთ ყოფილი ხოლმე შემთხვევაში ზოგჯერ ყოფილი ხოლმე შემთხვევები როდესაც ჩვენ გარკვეული პრევენციული მიმართულებები გაუკეთებია და ეს პრევენცია მომხდარა ყოფილი შემთხვევები როდესაც ეს ვერ ამიტომ ამასთან დაკავშირებით მე როგორც ასე ვთქვათ ადგილობრივ მექანიზმებს რაც ხელშეუწყობს ნორმალური საარჩევნო გარემოს შექმნას ასევე საერთაშორისო მექანიზმებს ჩვენ ყველას გამოვიყენებთ ყველა შემთხვევაში. ბეშუმის შემდეგ საზოგადოებაში გაჩნდა გარკვეული საფრთხის მოლოდინი ბათუმის აქციასთან დაკავშირებით. ასევე ვრცელდებოდა ინფორმაციები იმის შესახებ რომ თითქოს თბილისიდან დაიძრნენ სპეცრაზმელებით დატვირთული ავტობუსები. თქვენ თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ასეთ საშიშობა არსებობდა თუ ცრუგანგაში იყო? მაგ დღეებში მე მქონდა ინფორმაცია იმის თაობაზე რომ სპეციალური სამსახურის სხვადასხვა ქვედანაყოფები მთელი ქვეყნის მასშტაბით იკრიბებოდნენ თბილისში და მათი გადაადგილება ხდებოდა ზოგიერთ ადამიანმა ეს დაუკავშირა ჩვენს აქციას ბათუმში და მასთან მაგრამ როგორც ნახეთ არაფერს ინციდენტის ადგილი არ ქონია თუმცა მაგ დღეებში ნამდვილად ვრცელდებოდა ინფორმაცია და ეს ინფორმაცია ჩვენს გავხდა მიზანი არ არის თქვენთვის ცნობილი მე მტკიცებას ვერ დავიწყებ იმისა რაში დარწმუნებული არავარ და ჩვენ დავინტერესდებით თუ ეს რა თქმა უნდა სახელმწიფო საიდუმლოების ნაწილი არ არის ჩვენ დავინტერესდებით და ვერსია გაქვთ რაიმე ჩემ ვერსია პირადად მე მაქვს მაგრამ ჯერჯერობით ეს საჯარო არ არის და მას გასაგებია გასაგებია სწორედ ბეშუმში გააკეთა განცხადება მიხეილ სააკაშვილმა იმის შესახებ რომ მეტი საქმე არ მაქვს ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენ გადმოგაბაროთ და დაგანგრევინოთო როგორ ფიქრობთ რას ნიშნავს პრეზიდენტის ასეთი განცხადება წინა საარჩევნო კამპანიის დროს არ ვიცი, არ ამგონია რომ ბატონ მიხეილ სააკაშვილს ბევრი ფიქრი დაეყოლებინა ვიდრე ამ ფრაზას იტყოდა, მაგრამ მე მგონი ქართულმა უცნებამ და ქართული ოცნების წარმომადგენლებმა კარგად გასცეს პასუხი ამას ბათუმის აქციაზე და უთხრეს რომ მეტი საქმე არ გვაქვს რომ მთელი ცხოვრება მას ველოდოთ და უყუროთ. კიდევ მოხდა ერთი ინციდენტი აჭარაში, შეხება ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრის ირაკლი დობორჯგინძის მანქანაში მოსასმენი აპარატურის აღმოჩენას. რა მოხდა კონკრეტულად? მოდით უამბეთ ჩვენს მაყურებელს. კონკრეტულად არის ეს ვითარება. მე როგორც გითხარი ჩვენი აქტივისტები, ეს როგორც ახალგაზრდები, ასევე სხვადასხვა თაობის წარმომადგენელი ადამიანები რამდენიმე დღით ადრე გადიან თითოეულ რეგიონში და აწარმოებენ სააგიტაციო კამპანიას. ამაში იყვნენ ჩართული შუახებში ჩვენი ახალგაზრდები, როდესაც აღმოჩნდა ერთ-ერთმა მათი ჯგუფის წევრმა დაიწყო საეჭვო შეკითხების დასმა. დობორჯგინიძეს გულისხმობ? დიახ, დობორჯგინიძეს გულისხმობ, შეკითხების დასკვნა. შეკითხვები იყო შემდეგი სინარსის: სარგებლობდნენ თუ არა, იყენებდნენ თუ არა ისინი ნარკოტიკულ საშუალებას? ავტომანქანაში ხდებოდა ეს საუბრები? ეს საუბრები ხშირ შემთხვევაში ხდებოდა ავტომანქანაში, მაგრამ ასე ვთქვათ არა მხოლოდ, მაგრამ ავტომანქანაში განსაკუთრებულად ის ადამიანი ცდილობდა ასეთ დიალოგში შესულიყო ჩვენს წევრებთან. რას ეკითხებოდა? სარგებლობდა თუ არა ის რაიმე ნარკოტიკული ნივთიერებით, ან რაიმე სხვადასხვა ფსიქოტროპული საშუალებებით, თუ ქონდა ასეთი რაღაცის სურვილი, მას ქონდა შესაძლებლობა რომ ესეთი რაღაცა ჩასულიყო ბათუმში და ამოეტანა, თუ დაინტერესდებოდნენ, ქონდა თუ არა მას ფული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირდაპირი პროვოკაციის ნიშნები იყო ამაში, ზუსტად ამან დაეჭვა ჩვენი აქტივისტები იმაში რომ ამ ადამიანს შეიძლება ქონოდა კონკრეტული ინტერესი. ამის შემდეგ აღმოჩნდა რომ მას მანგანაში თვითონ ახალგაზრდებმა აღმოაჩინეს გიორგი ხურციძე კადრებშიც აღმოჩნდა პირდაპირ დაადანაშაულეს ეს ადამიანი პროვოციებაში, როდესაც მას გააჩნდა როგორც მოსასმენი, ასევე ვიდეო ჩამწერი აპარატურა დამონტაჟებული საკუთარ მანქანაში. მან შემდგომ განცხადება გააკეთა პრესისათვისაც, ანუ პრესაშიც მოხდა ეს განცხადება, თუ არ ვცდებით მეცხრე ინფოს საშუალებით, რომ მან თითქოს და ეს ყველაფერი შეიძინა საკუთარი სახსრები და საკუთარი უსაფრთხოების სათვისვე. რაციც მე მაქვს ასე ვთქვათ საფუძვლიანი ეჭვი რომ არ შეესაბამება სიმართლეს, ეს ერთი და მეორე ამის მერე დაიწყო გამოძიება შუახევის პოლიციაში, რის შედეგადაც სამი ადამიანი იქნა დაკითხვაზე დაბარებული. დაკითხვაზე დაბარება და გამოკითხვა ჩვენთვის არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ როგორც ახალგაზრდები, ასევე
თავარი ორგანიზაცია ქართული ოცნების არ ვართ დაკავებული ისეთი რამეებით, რაც შეიძლება კანონს ეწინააღმდეგოდეს. Ეს პრობლემას არ მარა იყო პრობლემა თუ რაფორინ მოხდა ამ ადამიანების დაკავება. Ეს ადამიანებს გადასცეს უწყება, უთხრეს რომ თქვენ დაკავებული არ. Ხურციძეს და ობოლაძეს გულისხმობს. Ხურციძეს, ობოლაძეს და კუბლაშვილს. მათ გადასცეს უწყება, მათ უარი არ განუცხადებიათ მოსვლაზე, მაგრამ მიუხედავად იმისა, ძალით ჩასვეს მანქანაში წაიყვანეს. ობოლაძე და კუბლაშვილი კი წამოიყვანეს ტყიბულიდან, პოლიციის მანქანით, პატრულის მანქანით, როდესაც ესეთი აუცილებლობა არ იყო ეს ადამიანი ნები თვითონ მოდიოდნენ. შეიქმნა ესეთი დაძაბული ელემენტარულად მათ შეეცანენ რომ დაეძაბათ სიტუაცია ამ ადამიანების ოჯახებში და შეექმნათ დამატებითი პრობლემები და დამატებითი სანარულო. თორე საბოლოო ჯამში დაკითხვის შედეგად ამ ადამიანების მიმართ ჯერჯერობით არანაირი ბრალი წაყენებული არ არის და ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ ვერც წარუდგენენ ვერანაირებას, იმიტომ რომ ბრალიულობა მათი ვერ შეიძლება ვერაფრი დამტკიცდეს. ეს ერთი და მეორე, მე მგონია რომ ნაციონალური მოძრაობა და ზოგადად ხელისუფლება უნდა შეეცადოს იმაში რომ ესეთი ბინძური მეთოდები როგორც მინიმუმ ახალგაზრდების მიმართ არ უნდა გამოიყენოს, იმიტომ რომ ეს არიან ადამიანები მე არ ვამბობ მხოლოდ ქართული ოცნების მხარდაჭერ ახალგაზრდებზე. მე ვამბობ იმ ახალგაზრდებზე, რომელიც ხარს უჭერს ნაციონალურ მოძრაობასაც. არ შეიძლება მათ ცენტრალური ორგანიზაცია ან ცენტრალური პარტიები აძლევდნენ ესეთ მაგალითს, რომ როდესაც ესენი არიან რაღაცა იდეით მოდიან ამ პოლიტიკაში და სურთ საკუთარი იდეების რეალიზება, მათ დაინახონ ესეთი სიბინძურე, რა სიბინძურესაც ჩადის სახელმწიფო. პირიქით, მათ უნდა მის ჰქონდეთ ძალიან სწორი საშუალება იმისას სწორად განვითარდნენ და შექმნეს სწორი პოლიტიკა და იყვნენ კარგი პოლიტიკოსები მომავლისათვის. დღეისათვის გამოძიება ალბათ კვლავ გრძელდება, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და ჯერჯერობით სხვა ადამიანები დაკითხვაზე დაბარებულები არ არის. დობურჯგინიძის შესახებ თუ გაქვთ ინფორმაცია, სად იმყოფება ის დღეს? დობურჯგინიძესთან დაკავშირებით მე მაქვს ინფორმაცია, რომ ის დაკავებული არ არის. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ამ კონკრეტულ მომენტში სად იმყოფება და როგორ, მაგასთან დაკავშირებით ვერ გეტყვით. ბოდნურაკლის დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ 7-8 აგვისტოს წყვეტს საარჩევნო კამპანიას აგვისტოს ომის თარიღთან დაკავშირებით. თქვენც შეუერთდით ამ ინიციატივას. რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? რატომ არის თქვენი აზრით კავშირში საარჩევნო კამპანიის შეწყვეტა ომის დაწყების თარიღთან? ინიციატივა იყო ნაციონალური მოძრაობის. მე გეტყვით იმას, რომ ეს თანამედროვე საქართველოს ისტორიაში იმდენად ტრაგიკული დღეებია. მე კარგად მახსოვს ეს დღეები, მე მაგ პერიოდში თბილისში ვიყავი, მიუხედავად იმისა, რომ მსახურობდი საქართველოს წარმომადგენლობაში გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში. იმდენად ტრაგიკულია, მე მგონი ამ დროს და ამ ეტაპს ყველამ უნდა შევეცადოთ, რომ ერთმანეთი ვანუგეშოთ და რაღაცნაირად ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება შეწყდეს ის აგრესია და ის აგრესიის შედეგები, რაც განხორციელდა საქართველოზე. რა თქმა უნდა, ამისთვის ნაციონალური მოძრაობის გაფრთხილება და მოწოდება ჩვენ არ გჭირდებოდა და ნამდვილად ისედაც შეწყვეტით. ჩვენ არ ქონდა ისედაც დაგეგმილი, თქვენ გარკვეულწილად თუ აანონსებ ჩვენ ღონისძიებებს, ისედაც არ ქონდა დაგეგმილი ფართომასშტაბიანი დიდი ღონისძიებები, ჩვენ ჩვეულებრივად ნული სამუშაო გრძელდება. ეს ის დღე არ არის, როდესაც ჩვენ შეიძლება რაღაცა ვიზეიმოთ და გამოვაცხადოთ უკმე დღეთ, მაგრამ ეს ის დღეა, როდესაც ყველა ერთად გვყავთ და ჩვეულებრივად გვინდა ყველას მიუსამძიმროთ და პირველ რიგში გავხსენოთ ის გმირები, რომლებიც საქართველოსში დიდი, ყველაზე დიდი სახელი გაიღეს. ეს არის საკუთარი ცხრილის. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ კოალიცია უერთდება არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შემუშავებულ 17 პუნქტიან დეკლარაციას. დადებითი განწყობა თქვენი ამ დეკლარაციის მიმართ ადრეც იყო ცნობილი. თუმცა თქვენ პარალელურად უარს ამბობთ ნაციონალური მოძრაობის მსგავსი დეკლარაციის ხელმოწერაზე. რატომ? რა არის მიზეზი? მე გიპასუხებთ. ალბათ ქავტონეკა, მე რა განსხვავება ამ ორ დეკლარაციას შორის თქვენ? მე არ მინდა შესწორება გამომივიდეს, მაგრამ როდესაც ჩვენ თვით რომ ხარს უჭერთ ადრე არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შექმნილ დოკუმენტს, ეს უკვე ნიშნავდა ჩვენს, ასე ვთქვათ, აღიარებას და ვალდებულებად აღებას ამ წესებისა საარჩევნო პერიოდში. მაგრამ თუმცა დღეს უკვე ოფიციალურად უერთდება. ხო, ნაციონალურ მოძრაობას დასჭირდა რაღაცა ესეთი ოფიციალური განცხადება და ეს პრობლემას არ წარმოადგენს. ნაციონალურ მოძრაობის მთელობა რაც იყო, ეს იყო იმის მთელობა, რომ თითქოს თვითონ არიან ამ ყველაფრის ინიციატორები და არასამთავრობოები და მე უფრო მეტსაც გეტყვით, ვიდრე მანამ სანამ ნაციონალური მოძრაობა საერთოდ გამოაცხადებდა საკუთარ 4 პუნქტიან გეგმას, ჩვენ ჰქონდა კონსულტაციები არასამთავრობო ორგანიზაციასთან და არა ორგანიზაციებთან და ჩვენ მათ უთხარით, რომ ასეთი დოკუმენტის არსებობის შემთხვევაში ჩვენ ამას ხარს დაუჭერთ. უბრალოდ როგორც ყოველთვის ნაციონალურმა მოძრაობამ ქურდბაცაცურად მოიპარა ეს იდეა, გამოაქვეყნა და ყველა სხვა შეერთებინნენ მის იდეას. ადამიანი როდესაც აცხადებს იდეას და ვიღაცას თავაზობ თამაშის წესებს, ესე იგი რაღაცნაირად ვიღაცაც უნდა იყოს, რომელიც შეაფასებს ამ ეს თამაშის წესი შენ დაიცავი თუ არ დაიცავი. ამიტომ ჩვენ თქვით, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ
გამოთქმულ პოზიციებს ჩვენ აბსოლუტურად ვეთანხმებით და მზად ვართ. მივიღოთ რჩევებით და კრიტიკაც არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან ამ საკითხებზე. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გაწეულ 4 ფრაზას, 4 პოსტულატს, ეს იყო არაზუსტი და ამავდროულად მიუღებლობა მიუღებლობაზე არ იყო იმდენად საუბარი რაც შინაარსობრივად იყო შინაარსობრივი უზუსტებებიც იყო და მასაც ვისაუბროთ თქვენებავთ უბრალოდ იყო ფორმა რა ფორმითაც ისინი თავაზობენ ამას ეს არის ან ყველაფერი ან არაფერი სპეციფიკ არც ჩვენი მოსაზრებების გათვალისწინება არც ჩვენი დამატებითი წინადადებების გარდა მაგალითად რომელი თქვენი მოსაზრება იყო რომელიც პრინციპული იყო თქვენთვის მაგრამ არ გაითვალისწინეს იყო რამდენი ორი მოსაზრება რომელზეც ჩვენ საუბრობთ რომ იქ იყო სიძულვენის ენის არ გამოყება ეთნიკური უმცირესობების მიმართ და ჩვენ შევთავაზეთ რომ არ გამოგვეყვნებინა სიძულვილის ენა არამხოლოდ ეთნიკური უმცირესობების მიმართ არამედ ერთმანეთის მიმართ და მეორე ეს იყო ბოლო ფრაზა სადაც გაუგებრად იყო დალაგებული თუ რა უნდა მოხდარიყო არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდგომ სადაც ჩვენ თქვით რომ ელემენტარულად აქ აუცილებლად გასათვალისწინებელია ის კონსტიტუციური ნორმები და პროცედურები რომელიც შესაძლოა ერთმან მეორე პოლიტიკურმა ძალამ გამოიყენოს მხოლოდ და მხოლოდ ეს სხვა მეტი არაფერი და ბოლოს ნაციონალები აცხადებენ რომ რადგან თქვენ უარს ამბობთ შეუერთდეთ მათ დეკლარაციას ესე იგი გაქვთ რაღაც სხვა ცუდი გეგმები რას უპასუხებთ ჩვენი ცუდი გეგმები ნაციონალურ მოძრაობას სამწუხაროდ ყველა კუთხეში ელანდება მაგრამ ეს ისე არ არის და ამას ქართული საზოგადოება კარგად ხედავს. მათი ცუდი გეგმები ნათელია. ის რაც ხდება, როდესაც გახკივის ნაციონალური მოძრაობა მთელს ქვეყანაზე რომ ქმნის სამუშაო ადგილებს, მაგრამ რეალურად დღეს ათასობით ადამიანი დატოვა სამუშაო ადგილის გარეშე ელიტაში და ელიტა კომპანია ბურჩი და ელიტა ბურჩი, ეს ცოტა განსხვავებები არის. ჩვენი გეგმები არის შემდეგი. ჩვენი გეგმები არის გავაგრძელოთ საარჩევნო კამპანია. მთელი საქართველოს მასშტაბით არ ვიყოთ კონცენტრირებული მხოლოდ და მხოლოდ თბილისზე და ასევე კონდეს ძალიან დიდი შეკრებები ჩავატაროთ ყველა რეგიონალურ ცენტრში. რუსთავია შემდეგი. რუსთავია შემდეგი, ნამდვილად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. ირაკლი ჩიქოვანი იყო ჩვენი სტუმარი რამდენიმე წუთში. მთავარ კითხვას ზაზა შათირიშვილი უპასუხებს. ზაზა შათირიშვილი პასუხობს მთავარ კითხას, კითხვა საღამოშვიდობის საბატონო ზაზა. საღამოშვიდობისა. კოალიციის ლიდერმა გუშინ ბათუმში გამოსვლისას ხელისუფლება დაადანაშაულა ეკლესიაზე წნეხში. ამის პარალელურად დღეს გავრცელდა კახეთის საინფორმაციო ცენტრის მიერ მოპოვებული ინფორმაცია, რომლის თანახმადაც ალავერში გამართული დახურული შეხვედრის დროს საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კათოლიკოს პატრიარქს დაუპირისპირდა. პრეზიდენტმა უწმინდესი ბიძინა ივანიშვილის მხარდაჭერაში დაადანაშაულა ხმამაღლა ყვიროდა, ძალიან გაბრაზებული იყო, პატრიარქს ხელიც კი მოკიდა. არაფერი შეგეშალოსო. აცნობა ეს ერთ-ერთმა თვითმხილველმა კახეთის საინფორმაციო ცენტრს. სასულიერო პირის ინფორმაციით რამდენიმე დღეში ამის შემდეგ ახმეტის მაჟორიტარმა დეპუტატმა პეტრე ცისკარიშვილმა ალავერდის ეპარქიას კომბაინი წაართვა. აი ამ ინფორმაციების შემდეგ, რომელიც არის ყველაზე ცხელი ბოლო ინფორმაციები, რა როლი აქვს საარჩევნო ორთაბრძოლოში ეკლესიას, რომელიც ყველა გამოკითხვით არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ინსტიტუტი საქართველოში და პირადად კათოლიკოს პატრიარქს აქვს ძალიან მაღალი რეიტინგი. და კათოლიკოს პატრიარქის რეიტინგზე არის ბევრი რაღაცა დამოკიდებული სხვა ჯერ. საზოგადოდ უნდა ვთქვათ ერთი რამ, რომ ისე როგორ ფიქრობთ, სანამ მაგაზე მიპასუხებთ, შესაძლებელია რომ აი ეს ინფორმაცია იყოს მართალი. ასეთი რამ წარმოგიდგენია? ისეთ რა არის პრინციპში თავი ისე ვამბობ. მე მგონი არ არის მნიშვნელოვანი რამდენად ზუსტი აღმოჩნდება ეს ინფორმაცია. თავი არის ის რაც უნდა ვთქვათ, რომ საერთოდ ეს არის აღმოსავლური კულტურებისათვის, აღმოსავლური საქრისტიანო კულტურებისათვის დამახასიათებელი მომენტი, რომელსაც პირობითად შეიძლება უწოდოთ, ესე არის მიღებული ბიზანტიური მოდელი. რას ნიშნავს ბიზანტიური მოდელი? ბიზანტიური მოდელი ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო საერო ხელისუფლება მუდმივად ერევა ეკლესიის საქმეებში და არა მარტო ერევა, არამედ ძერწავს ეკლესიას თავისი ხაწისა და მსგავსების ამებს და სულ ერთია, იქნება ეს ფეოდალიზმის პერიოდი, იქნება ეს სტალინიზმის პერიოდი, თუ იქნება ეს დემოკრატიული პერიოდი. ეს არის დამახასიათებელი აღმოსავლური ეკლესიებისათვის, ანუ იმ ეკლესიებისათვის, რომლებიც ჩამოყალიბდნენ თქვა და ასე განსაკუთრებით ესე ვიტყოდი მეორე 1000 წლეულში ქრისტეშობიდან რომის კათოლიკე ეკლესიისაგან მოწყვეტეთ. ეს არის დამახასიათებელი და სადაც მეორე შემოვიდა რა თქმა უნდა ისლამი. აი ეს ბიზანტი ეს ისლამი ძალიან მოერგო აი თუ შეიძლება ითქვას სიტუაციას და
შეიძლება ესე თქვა კიდეც რომ ისლამის შემდეგაც ხო იქ აი ავიღოთ ისეთ ეკლესიები როგორც არის თუნდაც რუსეთის, სერბეთის, ბულგარეთის, ქართული არა ყველა ადგილობრივ ხელისუფლებას აქვს ლტოლვა იმისაკენ და პრინციპში ეს გამოძეს კიდეც ტენდენცია გასაგებია მაგრამ რა შეიძლება და არა აქვს მნიშვნელობა ისე გეუბნებით რა იდეოლოგია იქნება ეს ფეოდალიზმი იქნება ეს სტალინიზმი იქნება ეს დემოკრატია თითქმის ყველგან ერთნაირი სურათია დაუბრუნდეთ მთავარ კითხვას და საქართველოს რუსეთიც არ ნახულად გავს ერთმეორე სამ სიტუაციაში კონკრეტულად ამ ვითარებაში ორ თვეზე ნაკლები არჩევნებამდე დარჩენილი რა როლი შეიძლება შეასრულოს ეკლესიამ Nu, eclesia s-a zugatut, ჩვენთან ასრულებს შემდეგნაირ როლს, ესე იგი, თუ დავაკვირდებით, აი, დრასწარმოთქმას დღევანდელი ქართული იდენტობა, ხო, ეს არ არის მარტო რაღაც ერთიანი იდენტობა, აქ ერთი მომენტი არის ესეთი, რომ აი, რას ნიშნავს ქართველობა? ქართველობა ნიშნავს, ნუ, რომ მე ვარ ევროპის ნაწილი, დაუშვათ, აი, რაც ცხონებულმა პრემიერ-მინისტრმა ზურაბ ჟვანიამ როგორც იტყვიან გააჟღერა ან გაახმოვანა. მეორე არის ის რომ ესე იგი ჩვენ ეს არის ის გადარჩა და სახელად ეწოდება საქართველო როგორც იტყვი და გალაქტიონი ხო ესე იგი დიდი წარსული. Და მესამე მომენტი რომელიც 90-იან წლებში ყალიბდება სხვათა შორის 80-იან წლების ბოლოს 90-იან წლებში და დღესაც ძალიან ესეთ ვარ ქართველი მაშინ და მე ვარ მართლმადიდებელი. Ხო, აი ესე სამი რაღაცა გვაქვს, არა. ა მე ესე ვიტყოდი, რომ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილისთვის ეკლესია წარმოადგენს წარსულის მემკვიდრეობის ხაზს. Და არა პოლიტიკოსებისთვის რას წარმოადგენს? პოლიტიკისთვისაც ეს არის ესე იგი გააჩინე რომელი პოლიტიკოსის მაგრამ ყველა მიცის რომ პატრიარქს აქვს ძალიან დიდი რეიტინგი, ხო? Და მეორე მომენტი რომ ესე იგი ილია ჭავჭავაძის ფორმულა მამული ენა სარწმუნოება რომ სარწმუნოება ეხლა ილია ჭავჭავაძე მოგეხსენებათ ნამდვილად არ იყო დიდი ეკლესიური ადამიანი ხო რბილად რომ ვთქვათ იყო ნამდვილი ლიბერალი მაგრამ მისთვისაც აი ეს ну მისთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო საზოგადო ქრისტიანული ღირებულებები რა თქმა უნდა მაგრამ აი ეს სარწმუნოება ნიშნავდა აი იმას რაც გამოატარა ქართულობამ საუკუნეთა განმავლობაში არა დაუშვათ ესეთ ფორმ, ну, არა იმას, რასაც ახლა, ну, დღეს რასაც ვხედავთ ხოლმე, ხო? ესეთი აქტიური მრევლის, ну, MMK-ს რასაც უწოდებენ, არა? ამას არ გულისხმობ, ხო? არამედ აი ეს რომ აი საუკუნეების განმავლობაში ეკლესიამ ბევრი რამე გადაიტანა და ეს არის ჩვენი იდენტობის რაღაცნაირი ნაწილი, ხო? მე ესე ვიტყოდი, რომ ძირითადად თანამედროვე ქართველობაც უდიდესი ნაწილიც ესე უყურებს ეკლესიას. როგორ შეიძლება გამოიყენოს? ანუ ის არის აქედან გამომდინარე, ის არაჩვეულებრივი იარაღი პიარისა და რიტორიკისა. Და როგორ შეიძლება გამოიყენონ ეს იარაღი პოლიტიკურმა ძალებმა? ამ შემთხვევაში ორ პოლიტიკურ ცენტრთან გვაქვს საქმე. გესახმებით, სხვადასხვა ერთმანეთზე ვრცელდება ინფორმაცია ზეწოლის შესახებ, არ არის ეს საკითხი დადასტურებული. მეორე მხარე ამბობს, რომ მის თუ მოვა ხელისუფლებაში გაანთავისუფლებს ეკლესიას ყველანაირი ზეწოლის. კი ბატონო, სხვათა შორის ესე იგი, შენ თუ ამბობ, რომ არ ჩავერევი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქი ამით საკუთარ თავსაც ათავისუფლებ. ესე იგი, ხდება ჯანსაღი სეკულარიზაცია. ჯანსაღი სეკულარიზაცია რას ნიშნავს? მიღწევადია ეს? რა თქმა უნდა, მიღწევადია, ოღონდ ისე ვამბობ რა, მაშინ ბიზანტიურ მოდელზე უარი უნდა თქვა. ეს შესაძლებელია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისტორიაში არაფერი არ არის არასოდეს დეტერმინირებული. ისტორია არის თავისუფლების სივრცე, სადაც უბერავს სულიწმინდა და აქედან გამომდინარე შესაძლებელია ყველაფერი. რაც შეიძლება სააკაშვილს ამ ესე იგი მიდგომა იყო ესეთი მივცეთ რაც შეიძლება მეტი ფული რომ ესე იგი ეს ფული გამოიწვეს ასე გამოიწვეს ძალიან მარტივი რაღაცა ცნობილი ოკუპანტური გამოთქმა ვინც ფულს იხდის მუსიკასაც ის უკვეთავს არა აქეთან გამოდრე დამოკიდებული ხდები მაგრამ დამოკიდებული რო ხდები შენც დამოკიდებული ხდები გესმით ანუ ეს ლიბერალური ხელისუფლება რომელიც იცავს უმცირესობებს რომელიც რელიგიურ უმცირესობებს იცავს კანონის შეაქ LGBT მოძრაობას და ასე შემდეგ ხო ესე იგი აი ეს ხელისუფლება თვითონ ხდება შემდეგ დამოკიდებულია თუ კი როგორც ფინანსობის ამბობის ლიბერალურ ხასს ატარებს რიტორიკა რიტორიკა, როდესაც სააკაშვილს უწევს, არა მარტო რიტორიკა, არამედ ჟესტები, ხო? როცა სააკაშვილი ეხუტება მეუფე კალისტრატეს, არა?
და როდესაც უწევს ამ ყველაფერში თანამონაწილეობა, ხო? ნახოთ, მე ვფიქრობ, რომ ყველაფერია გარდა ქრისტიანობისა, ხო? რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არის წარმართო ნაციონალიზმის და წარმართობის რაღაც საოცარი შერწყმა, ხო? მესიის სააკაშვილი როგორც მესიის მახვილი და ასე შემდეგ, ხო? ამას ქრისტიანობასთან არაფერი კავშირი არ აქვს, ხალდია. არა? Magram, aia este sakașul. Amaze sakașul este mahrebe abuberom. Nu, este tra halh imdenat, bnelia, romas, ai cirdeba este reagace. Sam tu harotun, am sabidnerut, am tot halhina, am namulatar, este bneli, ai aset reagace, ai bisnahua, musahlo bisudidnes nazlășit, gulzi, bisnahua, nu basit. Rundau concret, etahmevit, coaliții, lideri, mașiro, martvat, stres, heli supreba, ahtens, zecola, secleziaze. Este tra halh, ai roșev hedut, hoai. Ruat elitat, rogur este budeș scola pere. Ho, ruat cum am da. Iho ragat să momente bine odată să cicota perispereba. Ragat să momente idean. Chiar și problema mică. Ruat odată perispereba. Odată celulă și ruat moscuit. Odată ismul le bine om le bici. Tau din satanis pe sahur sute de nesa. Ca și o zore te ștudit. Ruat lider mogul le bule jipe bist. Dar ige bishem dek. Upoia pe ida pe cadă gemne nu. Ma am ieșit național de modra obisat. Și au jipe bise istoria cicot snob. Și au jipe bise istoria cicot. Ideea uam gada sa hade bise momente uam rau puli nu ragaț, ho, da, asta și am dat sinot și roța gai, oh, mebi, scoate și ori să am hrăve, da, zan trage cu situația, arat cum da, cartul de glesie și unde s-a certim hrăvarian, martlat, episcopul se birom lebiți, pierda pe pulsi, repentarian, meoreni, rom lebiți, toată se, așa le pot cu ararian, moschidul lebi, am tot asta zis, magram, mati ideologia, aranel, ca și șerer, și șem cu aș cristian, bastant, are în alt naționalismis, este te gamul în neba. Șeleba, putele le cospatrate, unde ai coschideț albat, magram. Taure momente are sesiune, man unde Criste e gata, e gata, gustare și am corit de basene, de către alții. Tragicul situația, tragicul situația de amhrif, Radkma unda, mesevit odi patriarchia aris, rad gamul naclis figură, în toate rezultatele, cu el pretendent, i s-ar inteligente, Adamian. Inteligent, asta e inteligent. Inteligent, Adamian, cu prezentat, nici nu Adamian, Romusas, Ugorsk, Igni, Ugorsk, Itho, Tramdenac, Mevic, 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 Unda გამოხატოს თუ არა სამღვდელო პირმა თავისი მხარდაჭერა რომელიმე პოლიტიკური ძალის მიმართ. Თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა გამოხატოს თუ არ უნდა გამოხატოს? აა საზოგადოდ როგორ არის? ეხ მე ვიტყვი დავუშვათ როგორ არის. აა როდესაც რომის პაპი იოანე პავლე მეორე 1979 წელს ჩავიდა ჩავიდა პოლონეთში, მისი პირველი სიტყვები იყო შემდეგი: მე თქვენ გიცხადებთ სოლიდარობს. Ასე რომ გაჩნია სიტუაციას. Tu anticristianul regimi, ebruzvis, uzuelis cristianul culturas, unde chairius, auzileblat, da, aia se gata, ma imperiuci, Ioane Paul Mere, mi se gata, scute comunismul, ne-am dus tiho, anticristianul regimi, rad și de gata, da, stau, da, ta scras, odhmuz de articles, samet mais. Ce în zalele care gătuți te cuvălăm, rost, sora ca și caușerii sa nu rusești al modioda, sora de samet mai, sora ca papse esroles, verăm ce te ba, e juridiul ăsta, magra. Ai meore momente, trebuie să am de unde e Chairios, mese mu mime cine, ne bis meri modeli, aris am cu ăgăni șuili, ho? Te is aris constituțiul plebac, ma mi os monanțele obă, ne bis meri acțiași. Tu mama zaza te uzați, monanțele obă, dar de bis revoluție și te gamu dioda. Rato marșele obă, dar ușat meu pe iubi, monanțele obă, romeli mi acțiași. Ar meure momente tu chamas augzalaus patriarchi augzalaus ro armii gos monetileoba eclesia arari democratiul structura ne bismeri eclesia ekne bais catolic eclesia tu adgildubrevi es aris ierarhiul structura tu mașini sunt da imorchivo satkond ek sva sakitkhia Garda eclesiisa da religiisa kidev aris sva temebi romlis romelis ritorikitats tsdiloben opozitsiuri da sakhelisuflebo zalebi rom ertmanetis diskreditatsia moaxtinon tavar shekitkhvas am temaze tkon upasxvebt sa reklam blokis shemdeg gadatsemashi reklamis droa
თავარ კითხვა ზაზა შათერიშვილი პასუხობს ბატონო ზაზა კიდევ არის სხვა თემებიც ამა თუ იმ ძალის რიტორიკაში რომელთაც ისინი ცდილობენ ურთიერთ დისკრედიტაციას ასე მაგალითად საქართველოს პრეზიდენტი ცდილობს ოპოზიციური კოალიცია ქართულ ოცნებას გულისხმობდა მისი ლიდერი მუდმივად დააკავშიროს წარსულთან და საბჭოთა პერიოდთან ის ხმარობს ისეთ გამოთქმებს როგორც მაგალითად მუმიფიცირებული ხელები რომლებსაც ის არ დაანგრევინებს თავის აშენებულს და ასე შემდეგ რამდენად ეფექტურია ასეთი რიტორიკა პირველ რიგში Izraelul s-a zăcut tot mereu acolo, s-a mecionat, când s-a cutut bolul perioadă, Zalian, Zalian, de când a fost nișa în maxim perioadă, s-a ramdat în tepectură. Ce mi-a zis, s-a tot arăt în era tepectură, iar s-a tot ruset sistema agarare. Izraelul, hada, nu mi-a zis. Ești arăt, s-a tot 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 arăt, s-a Tunca am chem tvoș saubaria țarsulze da rusete saubaria როგორც mtele. Ai magașiem tele ambavi ro. Sinebule și țarsulis argumente care are atcos argumentia. Ești la ugur trebuie solidarobis principiul bisat mi-a dat gulle bășii, ești tu așa uitat, a cât se coace amu solida, scot ce risc, mi-a sa ca șuze, nu, ce mi-a dat unde do, da, mi-a se gunau, mi-a uitat și uedi varu, da, mi-a sap ce trebuie și gabu vrzi medili disidente, varta, mi-a mamat cu ebdau. Mihnic se cutmis genialuri formula. Me var, Mihnic i-am ustau și sauze, me var antisabciota rusopil. Me verța am omit genia, Europa, Tolstoi s-a dat Dostoevski, Șostakovici s-a dat Prokofievis, Careș. Ai ჩვენი ხელისუფლება, თავისი არსით, არიან საბჭოთა რუსოფობები. Ai mai să vii tot. Da. Ivan Șul se tahme, bitron, tavis mhriu gușin și abruna izbral de badat, cu arunc tot Mihail Saakashvili, țarsulis gazdă. Absolut, absolut. Imitor, teli ambave are, amase, principiul, zalem beurin ni vambopt, rodsa vambopt neobolșevism, ze helisuplebis, prvo drăgșie azgul ismut. Rom, isini, arts malavdenen, ehlasota malaven, mai apoi irda pina bubnen, amas rocfen, ak unda vihot asic eli, zogi amuda samuzda, zogi otmuci, rom ambneli masisagan, roguri care cartueli halfi, romelebi care are xenopobi, romelebi care umțile sub subsueritas, rom ambneli masisagan, șepnat, gamuzir tot ahalia damien. Ai samas pirda pina bubnen, giga bukeriat, leon ramișul, schuebit samas ime urebnen, da, meori zale mișul, dreșciun unde dauar guiut canoni. Emitom rom, es halchi, ger araris, im donezerom, it horus democratit. Amitom, ger cvena unda gava, ca tot modernizația, aguzardu te es halchi, de șemde, ki kneba democratia. La țări absolut, bolșevicuri, trebuie să aciruat zalo dubor, hoalvicos, natali momavat. Ai vin sa ama slapa recops, e țări absolut, bolșevicuri, ara marto retorica, ara me strategia. Aki dan gaom dinare, mese vit odro, cveni sa zugod, bzdidma nacil, mau ca dasat schișive, igzno, rom movida neobolșevicuri. Helisupleba, romelic laparakop strapi inglisuri, ta NGO clișe. Antau stau, helisupleba, rom sa asu arsurs. Vrat că mă undă, romelic auzi, rom, medic, am. Rogori helisupleba, este. Rogori tkoa, sa ca șulis praza, Ardagan e beptrom, ce mi-aș nebun? Ce mi-aș nebun? Ce mi-aș nebun? Nu, ho, e sari, rahat, armin da. Eglam Maglia, ce-a găbărat? Armin, Agmosalutis, Șeulat, cu Pațhadia, Maglia, Mic, Tabi și Visarihu, care e bolit pe sistemă. E să arăți romelime, pate și acum roiesc cu as, absolut. Aki de gaum din are, isini, beurni, da, mes maciore, soția v-am băut rom, e să arăți, ce în Heli suplebe, e să arăți, șuazia, romelic, la Paracops, strapi inglisuri, ta niazovi, romelic, la Paracops, strapi inglisuri, ta e să arăți. Aha, la ce hiba ruseț? Aseve și Abruna, braldeba gușin, bidzina Ivanișulma, mantkvarom, am helisuplebis metaurma, sa akashuma, tavisi ugunuri politiki, tuko shemoiqvana rusis jari sakartvelos teritoriaze, da es rom asia, amis dasturia, chveni okupirebuli teritoriebi, ik mdgari rusetis jari da asobit dakarguli kartuli sopelio. Tavis mkhriv, sakartvelos prezidenti. Mudmivat, mai așa de grație octombrie și aici la Vitareba, Romache, Teps, Ioanișulis Rusetan, ca și ze accente Gertia, Magram, Spirda, Piran, Bupsrom, ești ce mod gomaze, arceunebze, upiri Spirdeba, Ruset. Magram, ce-i tu aminte, Suaneile, Dasua? Tkoni azrit, sinam dule, și aia ori politicuri zalinan, Pirda, Pirda, Dasua, Sakit, Sromelie, o promisă, Rebi, Primandeli, Rusul, Sahamce, Postois. Dar atom argumente, bia cum tava. Etc. Ai, trebuie să arăți să-i muhtarot, trebuie să arme lupă și ramne în germe, vugurebde, da, usmende, ars este opoziție la televizie, toști. Internet, televizie, rămâi să-ți fie de base, cabelit. Hoda, rahat, se gândește, rahat, se gândește, ai,
ერთი ოპოზიცია, ერთი ოპოზიციელი განწყობილი ინტელექტუალი ამბობდა, რომ ეს რაღაცა კანონებს შტამ, ესე იგი, ქმნისო, რომელსაც სამართალთან არაფერი კავშირი არ აქვს და ჩვენ სხვა გზა, ერთადერთი გზა რაც გვჩება ოპოზიციას, ეს არის განდის მეთოდიო, რომ უსამართლო კანონებსო არაძალადობრივად დაუპირისპირდეს. Nu, ai spus că am igier, am din limia de meli, s-a gândit că tot așa, tu nu-mi spui, creiam, se ho. Merg că ideea, zic, scanstam condorum, ure para, rusul televizia, s-ar vedea, ure maestro s-a caucasia, s-ar vedea, creiar. Indenet, it's armu udgenel im zgau seba. Heli su plebi șet sus perspectiv, ta ți se tiu im zgau seba. Medidi, arme, medidi, bako are, s-a caucasia, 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 s-a მთავარი ქართული ასე ვთქვათ თვისება რაც ქრისტიანული პოზიციიდან ცოტა ესეთი პრობლემურია არის ამ პარტავნებაში გადასული სიამაყე აქედან გამომდინარე ქართველები თითქოს ვერ ითმენენ და რუსებს შეუძლიათ დიდი ხანი მოითმინონ მაგრამ შემდეგ ხდება ისეთი რამ რაც აღწერილი აქვს დოსტოევსკის идут мужики несут топоры что-то страшное будет საქართველოსი ცოტა სხვანაირად ხდება საქართველოსი აი ესეთი რაღაცა მოხდა ერთადერთხელ კახეთში როცა კონსტანტინემ თავისი ძმა და мама მოკლა და სადაც ყველა გაერთიანდა თავისი ძმა და გლეხობაც თავადობაც აზნაურობაც და ერთადერთ შემთხვევა როცა მეფე ჩამოაგდეს აჯანყების შედეგად სხვა შემთხვევაში საქართველოსი უპასუხეს გუშინ სხვა შორის სულხან ხოტმა ახალგაზრდამ 18 საქმე არ მაქვს მთელი ცხოვრება შენ გიყურო მაგრამ ჩემს კითხვას დაუბრუნდეთ. რომელი ამ ორი პოლიტიკური ძალისგან უფრო მისაღები დღევანდელი რუსული სახელმწიფოსთვის? დღევანდელი სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ რუსეთს მოდით ესე ვთქვათ, რუსული პოზიცია რო შევხედოთ, რა თქმა უნდა რუსეთს აწყობს სტატუს კვოს შენარჩუნება. რაც უფრო დიდხანს არ ექნება მას საქართველოს ხელისუფლებასთან ურთიერთობა, ეს მისთვის არის ძალიან მომგებიანი. ძალიან მომგებიანია. ეხლა წარმოვიდგინეთ. და საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლებისთვის თუ არის რუსეთის ამჟამინდელი ხელისუფლება მომგებიანი თქვენი აზრით? რუსეთის ამჟამინდელი, ანუ ახლა ამჟამინდელი ხელისუფლება ვერ გაიგებ, ხო? ეგ არის ესეთი მანკიერი წრეწრიალებს როგორ პუტინ მედვედევის ტანდემს გულისხმობს. ხო, პუტინ მედვედევი რომელიც რაღაც ხო, რა ქვია, აი დაახლოებით ეგეთი რამე მოხდებოდა რო არა ივანიშვილის გამოჩენა. იქნებოდა სააკაშვილი ბაქრაძე ბაქრაძე, ანუ არ ვიცი რა, დამნიშნულობა აქვს, მაგრამ დაახლოებით აი დღეში ვიქნებოდით. ხო, და რა სამო პრო? რა თქმა უნდა რა თქმა უნდა სააკაშვილის ხელისუფლებისთვის აი ესეთი რუსეთი არის იდეალური მტერი, იდეალური მტერი რა თვალსაზრისით, რომ აი მუდმივად რაღაცა მარცხს განისტი, ხო? აი იმისი ბრალია, ჩემი ბრალი კი არ არის. რაღაცა დავუშვათ რაღაც მეტაფიზიკური ის გინდა, ხო? აგერ აი რუსეთია და ნუ არ მაძლევს საშუალო. რუსეთს ყველაფერი შეუძლია, მე არაფერი არ შემიძლია. და სხვათა შორის აი ეს არგუმენტი არის ის არგუმენტი, რის გამოც ჩვენი ხელისუფლება და ამ ხელისუფლებასთან დაახლოებული ინტელექტუალები აბსოლუტურად მოწყდნენ ევროპულ ცივილიზაციას. რომ თავარი ევროპული არგუმენტიც რა არის? მე ვარ პასუხისგებელი. არ არსებობს სადმე ძალა, მიწერძალაზეა ლაპარაკი, რომელსაც ყველაფერი შეუძლია. იმიტომ რომ ჩემი პასუხისგებლობაა მე, აი აქედან გამოდის ევროპა. როცა შენ ამბობ რომ არის ვიღაცა რომელსაც ყველაფერი შეუძლია და შენ არაფერი არ შეგიძლია, ეს არის აბსოლუტურად, მე ესე ვიტყოდი, ძალიან დიდ პატივს ვცემ ცხადია ამ იდეოლოგიას, ვინც ამას ამბობს, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად ისლამური ფილოსოფიის ასე ვთქვათ დამახასიათებელი. კიდევ ერთი თემა პოლიტიკური რიტორიკის, ეს არის ნგრევა და შენება. პრეზიდენტი აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ ის არის სწორედ ქვეყნის მთავარი აღმაშენებელი. ივანიშვილსკი სურს დაანგრიოს ის, რაც მან ააშენა, მუდმივად მხიდის ფაქტს იხსენებს ხოლმე მიხეილ სააკაშვილი. გრეველთა კლასია უკვე ასეთი ტერმინი დამკვიდრებული. მაგრამ რატომ აკეთებს თქვენი აზრით მიხეილ სააკაშვილი ასეთ აქცენტს, რადგან სრულიად ობიექტურად რომ შევხედოთ ამ საკითხს, ყველასათვის ცნობილია, რომ პროექტების უდიდეს ნაწილ საქართველოში იქნებოდა ეს იგივე საეკლესიო პროექტები, თუ იქნებოდა ეს სახელმწიფო პროექტები, აფინანსებდა სწორედ ბიძინა ივანიშვილი. სწორედ იმ პროექტებს, რომლებიც შენებას უკავშირდებოდა. ეს არის სრულიად ობიექტური ინფორმაცია ყოველგვარი მიკერძოების გარეშე. რამდენად მომგებიანია პრეზიდენტისთვის აი ესეთი რიტორიკა? იცით რა გითხრათ, მე ესე ვიტყოდი, რომ თან თუ ავიღებთ სწორედ 2004-2008 წლებს, ხო, ესეთი პროექტი როგორც არის პატრული, რა? იზორია პლუს ივანიშვილის
investiția, ho, pentru că am asta cu investiția, tot de vorbă, să șignit de bara publi, tuton în madam menesagan romelic, ჩვენი მოქალაქეა, ho. Ori zgzebi, e scola peri, ho. Ეს რაღაცნაირად შეიძლება ვთქვათ, რომ ეს პირველი 4 წელი იყო რაღაცნაირად პოზიტიური თანამშრომლობის, ну, 2007 წლამდე რა. 2007 წლამდე, ხო? Იყო რაღაც პოზიტიური თანამშრომლობის მომენტი, ესე იგი იდეოლოგიური მომენტი ქონდა ხელისუფლებას, ფინანსებით უზრუნველყოფდა ივანიშვილი, სანამ არ მოხდა 7 ნოემბერი, რა. Აქედან გამომდინარე, მე მგონი ეს ყველა მეცი საქართველოს ახლა, ну, ადამიანები არ არის, ვინც არ იცოდეს, დაუშვათ ვიღაცას მოწონს, რომ სამების ტაძარი ააგო, ვიღაცას მოწონს, რომ 100 ეკლესია რესტავრაცია, რესტავრაცია გააკეთა. ვიღაცას მოწონს ის, რომ გზები, პატრულის სკოლები და ასე შემდეგ. Ну, პრინციპში სადაც ხელი არ უნდა გაიშურო, ყველაფერთან, ყველაფერში ივანიშვილის ფულია. Ასე რომ, რა თქმა უნდა, არ მუშაობს ეს რიტორიკა. Აბსოლუტურად არ მუშაობს. Ის რომ ივანიშვილი არის დამანგრეველი, არ მუშაობს, იმიტომ რომ თუ რამე არის დაკავშირებული მის ხალთან, ახლა ისე შეიძლება ლიბერტარიანული პოზიციიდან საერთოდ არ მოგწონდეს, რომ ადამიანი არ უნდა იყოს ქველმოქმედი, პირიქით ლიბერტარიული პოზიციიდან, ну, ნიჩე რასაც ამბობდა, ხო, წარწერში ახლა მეაყოლე და ასე შემდეგ. Ეს თანამედროვე ყველაზე ეს პროგრესული მოსაზრებაა დღეს სხვა შორის. Ხო და, მაგრამ თუ ადამიანი ნორმალურია და ჰუმანისტურ პოზიციებზე დგას, ქრისტიანულ პოზიციებზე, ან ზოგადად ჰუმანისტურ პოზიციებზე, რა ვიცი, ახლა, ну, ალბათ ივანიშვილი არის ყველა ფსუ თავი დავნებით, ისე რომ აი გარდა რომ შევხედოთ, ну, ძალა რომელიც ნამდვილად არ არის არანაირი გრევასთან დაკავშირებული. ჩვენ რამდენიმე თემა წამოვწიეთ, რომელსაც იყენებენ. იყენებს რიტორიკაში ხელისუფლება, ან იყენებს ბიზნეს ივანიშვილი. თქვენი პასუხებიდან გამომდინარე, რჩება შთაბეჭდილება, რომ ეს თემები არ არის მომგებიანი ხელისუფლებისთვის. აი მე ეს მე ჩვენება რომ წამგებიან გზაზე დგას. რა იქნებოდა მომგებიანი მაგას? რა იქნებოდა მეტნაკლებად მუშაობდა დღემდე 2008 წლის შემდეგ. Ჩემი აზრით, მე რაც ინფორმაცია მაქვს და რაც ვხედავ, რომ საკაშო საკმაოდ კარგი მრჩევლები ყავს უცხოელები, რომელიც ვიცი ამერიკელები ზოგლიტური წარმოშობის არის და საკმაოდ მაღალი დონის. Და როდესაც მან დაიწყო რიტორიკა შენების, აი რამდენ ასეთ რამე შენდება შენ. ეს თავისთავად ძალიან სწორია და კარგია, მაგრამ ისე და ეს ჰიპერბოლიზაცია ამ ყველაფრის, ხო? როცა რაღაც ნიუ ვასიუკის იმაში აკავს და რაღაც ჩინურ კედელს აშენებ თუ რა. ხო, აი ეს არასერიოზულია, მაგრამ თავისთავად ეს სწორი იყო. თავისთავად ის რომ აი სააკაშვილი ლაპარაკობდა პოზიტიურად, მაგრამ ამ შემთხვევაში მიზანი არის დისკრედიტაცია ოპონენტის. ხო, მაგრამ აი ამ მომენტში უკვე როცა შენ ეს უკვე რელიგიურ ეს პოლიტიკური ენა არის, სააკაშვილი იყლებს რელიგიურ ენას. ის ამბობს რომ თვითონ არის სინათლე და ჭეშმარიტება და გზა და ჭეშმარიტება და სიმართლე და ივანიშვილი არის სიბნელე და წარსული და ეს არის რელიგიური ენა, ხო? ესეც არ მუშაობს. აბსოლუტურად არ მუშაობს. და აქეთან გამომდინარე, ესე ვამბობ, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია დღევანდელ სიტუაციაში რამე ურჩიო ხელისუფლებას, მით უმეტეს როცა დრო ფაქტურად აღარ დარჩა, რა. მაგრამ, ну, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შეცდომა იყო, ძალიან დიდი შეცდომა იყო ამ პოზიტიური ენის მიტოვება, რაც პრინციპში რაღაცას მაინც აკეთებდა, ხო? Ну, ყოველ შემთხვევაში რაღაცა მომენტი იყო შეხოთშული, როცა თლიანად მარტო მსხვერპლის რიტორიკაზე იყო ლაპარაკი და ვიქტიმიზაცია და მსხვერპლი და მაგრამ მე ხო ომის შემდეგ პერიოდში მე ეთყობა ურჩიეს რომ აი ეკონომიკა შენება რაღაცა და ნუ მართლაც პრინციპში პოზიციონ ნუ არა მაგრამ როგორც კი გამოჩნდა ივანიშვილი იმ წუთში დაიწყო სტიგმის მიკერება რომ აი ივანიშვილი ეს არის წარსული, ეს არის გრევა, არ მუშაობს. Და ძალიან მოკლედ ჩვენი საუბრის ბოლოს, თარიღი არჩევნების 1 ოქტომბერი რამდენად მომგებიანია ერთი ან მეორე პოლიტიკური ცენტრისთვის? ვიზე მუშაობს დრო? არა, მესმის კი აბაზე ძალიან ხშირად ძალიან ბევრი მომიწა პასუხი გაცემა. უნდა თქვა ის რაღაცა თვითონ ხელისუფლებამ ჩემდა გასაოცრად, ხო? ანუ თვითონ აქ პრეტენზია ყოველ შემთხვევაში ქონდა ამ ხელისუფლების პრეტენზია, რომ იყო რაციონალური, ლიბერალური და ასე შემდეგ. ხო, თავიდანვე დანერგა რაღაცა ესეთი ძალიან საინტერესო ნუმეროლოგიური, რელიგიური სიმბოლიზმი და ეს რელიგიური სიმბოლიზმი პოლიტიკურ თარიღებს მიაკერა, ხო? გიორგ ბოზასამნაძე. შემდეგ, ხო, არა მარტო 6 მაისი ავიღოთ. 6 მაისი როგორც აჭარის დაბრუნების დედასამშობლოსთან დღე, მე როდესაც გადაფარვა რო 6 მაისი პოლიციის და ასე შემდეგ, რა. იგივე
Magram, numerologii, da, simbolizează. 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 Numerologii, da, simboliz